უნდა იცრას ნამდვილად. სხვა გზა არ არის, ქვეყანა სააქმოდებული და სანამ დაიხოცებიან, უნდა იცრას ყველა. თქვენ იცრებით, თქვათ ან თქვენს გარშემო თქვენი უჯრედი? კი, ჩემი შვილი დარძალი აიცრა და მეც უნდა ავიცრა, კი. კორონავირუსის დამარცხების ერთადერთ გზად ხაშურში სწორედ ვაქცინაციას მიიჩნევენ. გამოკითხული რესპონდენტების დიდი ნაწილი ამბობს, რომ უკვე აცრილია და სხვასაც აცრისაკენ მოუწოდებენ. მოქალაქეები ამბობენ, ვაქცინაცია ნებაყოფლობითი უნდა იყვეს, თუმცა ვირუსის დამარცხების ერთადერთ გზად მიიჩნევენ. დავალდებულა უნდა იყოს? აუცილებლად. აბარა, ეხლა გავიკეთე ამ ფუჩში. ეს წუთია გამოვედი იქ და ეხლა გავიკეთე. აუცილებლად უნდა იყოს სავალდებულოდ კიდე. რატო არ უნდა იყოს? გეკით ხალხი რო იხოცება? ის კარგია, არ არის კარგი. გადა თავიცერი და ყველა უნდა იცრას ეძახენ. დავიცერი მე სა რა ხო? დილსა ყველაფერი ჯობია. ჩემი შვილი წელიწადში სამჯერ ოთხჯერ ფსიდი ცოფზე. რო მე საშველი არისო. რამდენი უკმენა ძახი მიმყანდა და ვწრიდი. ვისაც უნდა სიცოცხლე უნდა იცრას და ვისაც უნდა სიკვდილი რაც უნდა ისწეროს. ყველა პროფესორი გახდა, ყველამ ყველაფერი იცის და წეს რაც უნდა. ნებაყოფლობითი უნდა იყოს, ვისაც უნდა აიცრება, ვისაც უნდა არ აიცრება. და თქვენას ფიქრობთ, აი გამოსავალს რაში ხედავთ? რაში ხედავთ, რომ თავრობა უფრო კარგად უნდა მოექცეს ამ საქმეს. მეცნიერებს არცემენ პატივს. მეცნიერებს, მეცნიერებმა 1000 რამე გამოიგონეს, 1000 რამე ისწავლეს და არ აქცევენ ყურადღებას. რაც შეეხება რეგულაციების დაცვას, გამოკითხულთა დიდი ნაწილი ამბობს, რომ ამ მიმართულებით დარღვევები შეკრებების დროს იკვეთება, თუმცა პირბადის ტარების წესს ყველა იცავს. ისევისი არის ქორწინები და შეკრებები, ისევის. ხედავ ეხლა ყველას პირბადი, აი შეხედე და ყველას აქ პირბადი. ყველას აქ, შვილო, მე აი შეხედე, თვითონ შეხედე. როგორ არის ცავს? კი, კი, აი გადახედეს ყველა და ويرღვევა და სადან ტრანსპორტი 1000-ი დარღვევა ყველგან არის ახლა სად არის დაცული არაფერი არაფერი ახლა უფრო იცავს აქამდე უფრო არ იცავდა აქამდე ეკეთათ ესე ან კლავზე წამოწმუნდით ახლა უფრო ეშინიათ და იცავენ ცნობისთვის კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული რეგულაციები კიდევ გახანგრძლივდა, რომლებიც პირბადის ტარების წესს დიდ ქალაქებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობის აკრძალვას და რესტორნებსა და კაფე-ბარებში დაწესებულ რეგულაციებს ეხება.